მოგესალმებით მეგობრებო, ყველაც მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ისევ პოლიციელის ცხოვრებას მეგობრებო. მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ძალიან დიდი მადლობა რომ პოლიციელის ცხოვრება აიყვანეთ 41 ლაიქზე, როცა 10 ლაიქზე უნდა ასულიყო და გამოვიდოდა შემდეგი ვიდეო, კი ვიცი რომ დავაგვიანე დადება, მაგრამ კვირაში 2 საათი მაქვს ტელეფონი ერთხელ. და მაგიტომაც ვერ დავდებ ვიდეოები და მეგობრებო, ვინც წინა ვიდეოს უყურეთ, მეგობრებო, გეცოდინებათ რომ ახალი დაჯგუფება არის, იმიტომ რომ ბევრი ხალხი მოვკალი ახალი დაჯგუფების და კიდევ არის ბევრი დაჯგუფება და ეხლა წავედით მეგობრებო, ეხლა ვიწყებთ სამუშაოს და რავი, სავარაუდოდ ომი მოგვიწევს ახალ დაჯგუფებასთან, რაღაცა კრიმინალური დაჯგუფებაა და თვალი უნდა ადევნოთ და ეს რა არის? მოიცა, პოლიციასთან არიან შეკრებილები? არა, არა, ესენი არ არიან. არა, არა, მასკიანი ისინი არიან. მოიცა, გადავიდე ერთი ამასთან. აა, უბრალო ადამიანებია. პოლიცია, პოლიცია, დაიშალეთ. მოიცა, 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 მოიცა. შენ რა თქვი? პოლიცია, პოლიცია, დაიშალეთ თქო. რა მერე ძმა? რა და რატო გაშინიათ პოლიციის ხა მითხარით? თუ გარბიხართ ერთ წამს შეჩერდით. მეგობარე მერე თავი. აუ ვიღაცა მოტოც. შენ თუ თქვენ თქვით იცაო? აბა უნდა გაგჩხრე. აუ გავალებოთ ერთ წამს თავი იქნება გავლენია, მაგრამ ო გავალებოთ თავი. გაგვიშვი ძმა, რას გადაკეტე ეს გზა, კაცო, აქ დადიან ხალხი. აუ ძმა, ახალი დაჯგუფება რო არიან ჩამოსული და ჩემს სამუშაოს ვასრულებ, არ იცი ძმა შენ? მე რა ვიცი ახლა ახალი დაჯგუფება და ისინი. ხო და რო ჩაგაცხრილავენ მანქანაში მერე ნახავ რა სამუშაოს ვასრულებდი. გამანებენა ძმა თავი და გაიარე. ნუ მთავარსავ ერთი. აუ წავედით კაცო ამ დღეს ნერვებისა და მაგ და აუ ხო არ მეღადავები. რა შვები ძმა, ეს რა გააკეთე? ეს გაზრახ გააკეთე ყველაფერი. ხო გააკეთე გაზრახ. ყველაფერი გააკეთე გაზრახ. რა მანქანა დავიმტვრიე? რა მანქანა დავიმტვრიე? მის მერე მე ძალით არ მიქნავს სადრეში მქონდა და ჩადებულ და უცებ რომ ისა უცებ რომ მივაჭირე გაზს შენ დაგეჯახე ძმა და ბოდიში რა გადაგიხდი მაგას. არ მაინტერესებს პოლიციას ყველაფერს ვამატები, შენი უფროს დამალაპარაკე ერთი ეხა. ყველაფერს გადაგიხდი ამ მანქანის მულს ეხა გაგიკეთებ, ოღონდ უფროს არაფერი არ უთხრა. დროზე და თუ არ გამიკეთებ ეხა ეს მანქანა რაღაცა არ ვიცი რამდენი დაჯდება, ალბათ 20,000 რაღაცა რა მიქნია ძმა, გიჩივლებ, გიჩივლებ. აუ რა არ მიყვარს ესეთ რაღაცეები, რა გეუბნები გადაგიხდი და გადაგიხდი, ანუ რა რო გეუბნები გადაგიხდი, გადაგიხდი. ხო და დროზე გადამიხადე. აუ ბიჭო, აი ესეც გამიდო? ეს მე არ დავტაგები ვარ ხო მეგობრებო? ვაიმე, როგორ დამეტაგეთ, როგორ? რა დაგეტაგეთ ქალბატონო? პირდაპირ შენ დამეჯახე და. როგორ არ დამეტაგეთ, როგორ? არ დავტანგებივარ ეხა მაგის გამო ჯარიმა უნდა გამოგიწეროთ. მართვის მოწმობა მომეცით? აა ინებეთ. ხო, აჰა. ესე იგი მარიხვიათ, ხო? მადა აქ გასული თქვენს მართვის მოწმობას და გადმომზადით მანქანიდან. ეს მანქანა უნდა გადავიყვანოთ საჯარიმოზე და თქვენ უნდა გამოგიწეროთ ისა უნდა გამოგიწეროთ 2000 დოლარის ჯარიმა. ხო და უნდა მიბრძანდეთ სახლში. აი მე არა რა, არ ვიცოდი მანდა თუ მქონდა გასული გახვეწები რა. არ მაინტერესებს მე ეს პოლიციელი ვარ თუ ვინ ვარ ეხა მე ჯარიმას ვწერ ჩვეულებრივად და არ ვპატიობ არავის არაფერს, იმიტომ რომ ძალიან ისე ახლა ეს ხალხი. პოლიციასთან ძალიან ისე ბოროტად არიან. ვინ ვართ აბა ბოროტად? გუშინ მესროლეს, დღეს აგერ ის მემუქრება უფროსით ვიღაცა, შენ მემუქრები და მაშინაც ვერ ვარ დამნაშავე, არ უნდა დავემუქროთ ეგრეა. ანუ და ეხლა ნუ მალაპარაკებთ საერთოდ ბევრს გადმომზადით მანქანიდან და თუ დამალაპარაკებთ ბევრს, კიდე მოგიმატებთ იმას, რა ქვია, ჯარიმას და კიდევ მერე ვაფშე ციხეში წაგიყვანთ. კარგი ხო, კარგი ხო, გაჩუმებული ვარ მე, გამარებე თავი. გადამიხადე ეს ფული და წადი. რა ფული მართვის მოწმობას ისა აქვს გასული მანდა დროზე ახლა გადმომზადით მანქანიდან. აი პოლიცია მოდის აგერ მოაგვარებს. სო. ბიჭო, ბიჭო, ისა ქვია მართვის მოწმობას მანდა აქ ამას ის წითელ მერსედესს გასული და გადაიყვანეთ რა საჯარიმოზე. მიღებულია? სო, მოდიან, მოდიან უკვე. სო. წავედით და აბა ცოტა წიწია, მაგრამ არა უშავს. აუ, ჩემი ტოიოტა აღარ ჩანს. ვაფშე. წავედით ეხა მეგობრებო ჩვენ. აგეთ ხო 107. და ეს რაღაცა ძალიან მიზოზინობს, მაგრამ მოდი თავი გავარემოთ და წავიდეთ აქ. თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და კიდევ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ და რა გააკეთა აი მაგ გადმოუჭრა გზა და აბა დაატორმოზა, მაგრამ ერთი რო გადახვალ გააჩერე რა. რო გადახვალ გააჩერე. არ გავაჩერებ. თუ არ გააჩერებ და მოდი აქ ერთი. ბოხ, ბახ, მოდი აქ. ვახ, ბიჭო. ვახ, ბიჭო, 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 ბიჭო. მოდი, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. სროლა ცეცხლი გამიხსნა. მოდი აქ, აუ მანქანა გავაფუჭეთ არა, მოდი აქ. ჩავცხრილე მანქანაში, დავჭერი, დავჭერი. დროზე, დროზე მანქანიდან გადმოდი, გადმოდი მანქანიდან, გადმოდი მანქანიდან. ოპა, всё. დაჭერილია, სასწრაფო გამოვუშვით და სასწრაფო გამოვუშვით დაჭრილია და მერე საავადმყოფოში დაიჭირეთ რა. მიღებულია. აბა, უყურე. თუ ეს სხვა არის? იგივე მერსედესი ყავს. მე ვთქვი ის იქცა. აუ, ღადაობთ არ. მანქანა გამიფუჭდა. აუ, ამ გაფუჭებული მანქანით როგორ ვიარო ეხა უნდა გავაკეთო მეგობრებო, მაგრამ ეს ჯერ ამ დაჯგუფებებს ვიხედოთ, აქ შევიაროთ მეგობრებო.. და მაინტერესებს ერთი აგრამე თუა, საერთოდ. და მოდი გამავრთოთ რა ეს სირენები. და აგრამე ხო არ ხდება? არა, არაფერი არ ხდება, ხო? დღეს ავარია იყო, მეტი არაფერი. და მოდი ამ მანქანას გავყვეთ, ისე ძალიან საეჭვოდ გადმოვიდა. ძალიან საეჭვოდ და აქვე გეტყვით რომ გამოიწერითო გდვ ტრიოს არხი კიდევ გამოიწერათ. ვახო ვლოგის არხი, რომელი ორივე არხის ლინკი იქნება აღწერაში მეგობრებო და მოდი ეს მანქანა ძალიან ნელა დადიოდა, მაგრამ არც ისე საეჭვოდ რა. ხო და სად ჩავედი ეხლა უნდა ისე ვქნა. წავიდე მეგობრებო აქეთ. და აქ მეგობრებო ძალიან ბევრი ადამიანია და გაიარეთ რა. მოდი ჩვენ წავიდეთ მეგობრებო ეხლა თოვლში. და იქ მივხვედოთ საქმეებს. ეგერ არიან მგონი დაჯგუფება თუ არა. მეგობრებო, შემენეწა მანქანა, ის ასოებიც აღარ ჩანს. და რა ახალი მანქანა უნდა გამოვცვალო ერთი მანქანა რა. იმიტომ რომ ვეღარ დადის ჩქარა და გამოვცვლი ამნაირს ავიყვან რა. რომ 200 მაინც ამან გაჩერა, ესე 300 დადის ხოლმე ეს პიკაპი, მაგრამ წავიდეთ ეხლა და აბა რამძეს გააჭიმებენ ერთი და ხო მეგობრებო, ამ შეგახსენებთ რომ გდვ ტრიოს არხზე გდვ ტრიოს არხზე რომ ოპა, კაცი გავიტანე, ხო არ მეღადავები ბიჭო. ერთ წამ ბიჭებ, აუ გამატარეთ რა ერთ წამ. აუ ხო არ მეღადავები, კაცი გავიტანე ბიჭო. ხო არ მეღადავ, დავიჭერე რა მის გამო მგონი. წავედით მეგობრებო ეხა და ხო გავიტანე მეგობრებო. აუ დავიჭერენ ხო არ მეღადავები. ესა გააკეთა, კაცი გაიტანა, მოიცა პოლიციაში რა, პოლიცია ისე დაცვալ, მოიცა მოვაგვარებ ყველაფერს. ხო და მოვაგვარეთ როგორაც გინდა. ვაიმე ჩემი ძმა გაიტანეს, ჩემი ტყუპი გაიტანეს, ჩემი ძმა როგორ გაიტანეთ? როგორ გაიტანეთ? მოიცა. ეს უკაცრავად ეხლა თქვენი ძმა იყო? დიახ, ჩემი ძმა იყო, როგორ გაიტანეს ბიჭო? არ შეგიძლიათ ვერ გადაარჩენთ, არ შეგიძლიათ ნელა სიარული და ვერ გადაარჩენთ საერთოდ? არ ვიცი, მე ერთ რა არ ვიცი ბიჭო, ეხლა გამოგისვამ ამდანაც ბიჭო. დამშვიდდით, ეხლა მაგის გამო დამუქრების გამო დასაჭერი ხართ, მაგრამ დამშვიდდით, ვიცი ეხლა თქვენი რაღაცეები, მაგრამ რა ვიცი. ნახოთ რა თუ გადავარჩენთ. გამიშვით, ექიმი ვარ მე, ექიმი, გამიშვით, მივიშვით. მიდი ძმა, მიდი. ბიჭო, რა გააკეთეს ეს, ბიჭო? აუ რა გააკეთეს ეს, კაცი გაიტანეს. აუ, ბიჭო, ნელა ვერ ივლით? მისი კლასელი ვიყავი, მისი კლასელი ვიყავი და ნელა ვერ ივლით, ჩემი კლასელი როგორ მოკალი, ბიჭო? დამშვიდდით, ბიჭო, ეხა.. სამწუხაროდ ცუდი ამბავი უნდა გითხრათ. ვაფშე არს უთქვამს, რაღაცეები წამოღებული მქონდა ნებსები, რაღაცეები გავუკეთე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გადარჩა. რატო ვერ გადარჩა მერე? რა გავაკეთო მერე ძმა? ტაში შენ. შენ მანქანით როგორ დადიხარ? ტაში მართლა. აუ დაწყნარდით რა. ეხა მე რა გავაკეთო, ჩემი ბრალი არაა რომ ვერ გადავარჩინე და ტაში მართლა შენ კიდევ ერთხელ დაგიჭერ შენ, გეუბნები დაგიჭერ ეხა. მართლა ტაში შენ. კარგი. კარგი, ეხა დავრეკა პოლიციაში და წაგიყვანენ შენ მაიმუნო. მე რა გავაკეთო ძმა? აუ. ხო, მართლა დარეკე. მართლა ვრეკავ ეხა პოლიციაში ჩემი ძმის და იმის გამო. ნახე, იმენა ჩემი ძმის გამო, ნახე რა გაბრაზებული ვარ ჯერ ერთად. ამნაირი გაბრაზებული პირველად ვარ. ეხა ვრეკავ პოლიციაში, ვსო. აუ, მირეკავს უფრო სხვა არ მეხეთე. ბიჭო, მომისმინე ეხა. დროზე მოდი გამოწახე ეს პოლიციაში. რატო? იმიტომ რომ საქმე მაქვს, მოდი. აუ, ხო არ მეგონა. კაი, მოვალ უფროსო, რა გავაკეთო ეხა. კაი. მოდი დროზე. წავედით მეგობრებო ეხა უფროსთან. და რავი, იმედია კარგად დამთავრდება ყველაფერი. მეგობრებო და აქ რა არის ეს? აუ. იმედია არ დამიჭერენ მეგობრებო. აჰაჰაჰა, გიჭერენ, გიჭერენ. აუ, მაიმუნებო თქვენ მაიმუნებო. ყველას არ ვიცი რას ვიზამ, მოიცა აქ ის. აქ ძალიან ცუდად ვარ აქ ეხა. აპაპაპაპაპაპაპ რა შვები ძმა რა? თვალში ვერ იხედები? ძმა ვიხედები, ვიხედები, მაგრამ მაცანე ჩემი გამჭირვები. ოპ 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 ნელა, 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 აუ რა გავაკეთე ეხა. კიდე ღამ დავეჯახე. კარგი, წავიდეთ აბა ერთი იქ და ვნახოთ უფროსს რა უნდა, იმედი არ გამათავისუფლენ, კი არა და არ დამიჭერენ და აუ ხო არ მანქანას დავეჯახე, მაგრამ არ მაქვს ეხლა გაჩერების და დაჯარიმების დრო გამომეკიდო, რამდენიც უნდა მომსდიოს და აუ ხო არ მეგადავები. გადარჩა და კი იქ წამოვიდა, მომსდევს მგონი, მაგრამ არ მაინტერესებს, არ გავაჩერებ. მალე, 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 მალე ამ ავტობუსს გადავასწრო ნელა, ბიჭო. კი ნახავ. ანუ კი ნახავ დავეჯახე. ვახ! აუ ცუდად ვარ უკვე, აუ იმაში თავი მივარტყი, აუ ხო არ მეღადავები ბიჭო. აა აუ ხო არ მეღადავები ბიჭო. ვაიმე კიდე რა შვები ძმა? აუ პატარაზე გაგდე ბიჭო, რა იყო ამანებით წავიღაცო. წავედით ეხა მეგობრებო, დროზე მივიდეთ იმ იმას პოლიციასთან რა უნდა გავიგოთ. გამოვიწერეთ და ლაიქეთ ვიდეო. გამოვიწერეთ არხი. და გააქტიურეთ ზარის ხილაკი, რომ მოგივიდეთ შეტყობინება, რომ დავდე ვიდეო და ხო არ მეხადავები და ცუდად. და მეგობრებო, ამ ვიდეოს გაგრძელებას იხილავთ შემდეგ ვიდეოში და ვნახოთ თუ გადარჩა ჩვენი პოლიციელის ცხოვრება თუ გაგრძელდება და თუ გადარჩა საერთოდ. ვნახოთ. და ნახვამდის, ეს იყო ჩვენი ვიდეო, გაგრძელება იქნება შემდეგ ვიდეოში. დავიდეთ ეს ვიდეო 10 ლაიქზე.